Ios, Kaiger Zelebina, Spadasios, Kosarot, Kaiger Zelebina, Anortos, Sisierji, Ai, Sahibato, Sheizleba, este momentul când am odgăs, Aranairi penalti. Aranairi penalti, Schkenderi, Tamashops, Kurtze, da, Okasim, Irep, Zelak, Uitel Barats. Marshana Plangina, Shashi Ashulie, Tamasheba, Columbiels, Kaek, Salaborde, Shashi Ashulie, Argati Tamasha, Ochach. Labordes Spadasio Isev Spadasio burtit kargat itamasha Braziliela da artqa Schkenderma moigeria kidev erti dartqa moigeria Schkenderma Ik tamashgarets auzies Yanis Okas strapatrom gadasuliqon gorelebi zogada chetevashi kargi ikneboda sakhibato momenti vatsadze dartqma Veri tamasha ik damajereblat blasul goreltan akhevarzea Shoridan dartqma Adulat Charima Zalian arasasiamono kidev erti Schkenderi gaatara burti Voidni sparklebs gare da amasobashi damtavrda kidets pirveli taimi Marjnu tamashobs 23-te nomrit Ilichi kholo Marțchnu ki Buaventura ekhla miwadonot valqori Gorelta Ierishi qarshi dartqmis ganxortsieleba sheizleba ara kargi gagzeleba gadatsema sajari momoedashi dartqma Zalian khelsaqareli shan Verada ver gaumklaudnen Columbiels Goreli pegburtelebi ak sakhibato momenti zeli Arari Blažići Kunci cu Iprosis campionat se simbolul nakrepshi da plus amas Zedze doritus manzilze sakhaldeboda sauketuze pegburtelat ekhla ki Vatsadze dartqma ea goli 1-0 Mateo Vatsadze gatanili golis autori Goris Dila igeps 93-te tsuti matchisa Mateo Vatsadze rcheba 1-1-ze Blažićtan da ar gaushva Cartwell va forward, ma tau isi șansi Helidan, ertit noli Goris Dila gadis țin. Zalian kargi kombinația ca itamășez, goreleba șeț tenic. Tatsu ași, masmin zlebi, da? Mate Vatsadzem, gaxna amșe hodra jangari și Zalian tehnicurat. Kada ugdo, purti tauze țingamosul Blažić, Grigalașuli spasi zau glișno da uțileblat. Ahalkația marginul, Grigalașuli, akete psagiarim moedan și gada țemazu, Vatsadze! Urtulesim dgomare obidan urtxavisimi martulebit. Atsudis kurgveli akhlo zoltan gamoitanes kuproselema burti. Isev kurgvelia. Shetsdoma. Kidev erti gadatsema sajarima moedashi Blažići kargat vertamashobs dartqma. Panika ik ashkarat. Anortosisis sajarimoshi da datsvis kargi variantia shetevis gagzelebis. Grigalașulia, Marto Sajar Moedis, Sina Hastan, Odna Ukan, Gada Sema, Bejuaia, Dartma! Ura! Ura trebuie tunda iko, Zahal Gatsi, da, Bruna, Bua, Ventura, Burti, Ukan, Spada Sujosken, Kideverti pasi, Sajar Moedan și Hipati! Sajar Moedan și Švidik Vibroselia, Dabali Gada Sema, Ura trebuie! Burti Vergace, Recicesiera, Tanorto Sisbek, Burtalema, da, Kontrședeva, Tugamo, Vehla! Peurni Arian, Gorelebi! Grigalașvili, kargi pasia, saciro, șeța, da, amis gaketeba, șota Grigalașvili, magram armi. Dart, haspadasiom. Kad. Asia, magali burti, Grigalașvili, ma tauri, dart, ma zeli. Kidev erti dart, ma da, orit noli. Orit noli, Goris Dila, kadis, orburtiani, upiratos obicin, lașa salukuadze, gatanili golis autori. Orgeri ghep salukuadze Metoki sajari ma moedan și meore startuze ortabrzolaz da Orit noli gorelebi igeben Gastuaze anortosistan șehuedras Dan Alexas Mougo Ger Mere Mougo Collins Hoçah Hoçah Goris Dila Orit noli Otkidan sami gorelebi Mesames igeben Uprostoved modit Nuga ustrat Vajic volelep sin მიუხედავად იმ უდიდესი სურვილისა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, დარტყმა 3-0! Браво! 3-0 Goris Dila! Თამამად შეიძლება ითქვას, რომ გადის შემდგომ ეტაპზე Mateo Vatsadzes დუბლი.
3-0 Goris Dila amarcxebs Anortosis didi angarishit. Sakebari sitqobis meti araperi gvetkmis. Meore taimshi gorelebma metokes gautanes 3 upasuho goli. 3-0 Dila igebs gasulaze Kiproshi da gadis Europis ligis play-offshi. Play-off-ის შემდეგ არის უკვე ჯგუფური ეტაპი. Ერთ-ერთი საუკეთესო იყო იგი კვიპროსელთა რიგებში. მეორე ტაიმში ცდილობდა ეაქტიურა, არაფერი გამოუვიდა. Არც ლაბორდეს და არც რომელიმე სხვა. ფეხბურთელს, ხოლო ეხლა ეს რაც ხდება Anortosis stadionze. Ეს ფეხბურთი არ არის. Ეს არის გულშემატკივართა აგრესია მიმართული უპირველეს ყოვლისა სამწუხაროდ ქართველი ფეხბურთელების და ქართული კლუბის მისამართით. Აუცილებლად UEFA განიხილავს ამ ყველაფერს და აუცილებლად Anortosis-ი დაიჯება. აღმოჩნდა რომ კვიპროსელებმა არ იციან ვაშკაცურად წაგება. გორელებმა დატოვეს მოედანი, ტოვებენ უფრო სწორედ. Tamashi შეწყდა. ვინაიდანი გულშემატკივრის დაწყნარება არ ხერხდება. ძალიან ძნელია ახლა თბილისიდან გარკვევა იმისი თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ამ მატჩის დელეგატი. რომელიც აუცილებლად ამის შესახებ დაწერს პატაკს UEFA-ში და ფაქტია რომ გორელები მოედანზე აღარ არიან და არც სათადარიგოთა სკამზე არიან. საგნების როლა კი გრძელდება. მოედანზე არიან მხოლოდ Anortosis-ის ფეხბურთელები. თუმცა იქ სათადარიგოთა სკამიდანაც მიიწევენ გასახტელისკენ კვიპროსელები. ეხლა მატჩის მთავარმა არბიტრმა დელეგატთან კონსულტაციების შედეგად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება გაგრძელდება თუ არა ეს თამაში. ნოლით სამი Anortosis-ი აგებს. Goris Dila თამამად შეიძლება უკვე ითქვას გადაჭრით რომ არის ევროპის ლიგის პლეი-ოფში. გაამართლა აი იმ ინვესტირებამ რომელიც ჩაიდო ამ გუნდში და საქართველომ მიიღო კიდევ ერთი სერიოზული გუნდი. გადიან Anortosis-ის ფეხბურთელებიც მოედნიდან აქ. Absolutorat ucontrolo am dgomareoba. Vandalizmi stadionebze. Rasac UEFA sulebrzvis da aies
ყველაზე აქტიურია, მე მგონი. Ის გულშემატკივარი, რომელიც ახლა ახტა ტრიბუნაზე. Cecxlidan, tes tribunebze da ratomgats ebrzuian kameris shtativs. Goris Dilas ameti araperi ar daaqldeba. Daaqldeba mkholo da mkholo Anortosis, erti rom gundi etisheba asparazobas, meore is rom Am incidența auțile blat, zalien seriozul domnului Zegani Hilaven, da. Arari Gamoric Holirom, Anortosisma, disqualificația Miros. Sacma od Grzelu Adiani, minia idan, aset kmedebeps UEFA-ში არავის პატიობენ. Vin s-ar unda igos, ეს კლუბი და როგორი სერიოზული დონის გუნდთანაც არ უნდა კონდეთ საქმე. Მის გულშემატკივრებს ასეთ გამოხტომას ევროპული ფეხბურთის მართველ ორგანიზაციაში არ აპატიებს არავინ.